Mariam Dalakishvili ზედიზედ მესამე საერთაშორისო ტურნირის გამარჯვებული გახდა 14 წლის ჩოგბურთელი მწვრთნელთან ერთად მოგებული პრიზებით სამშობლოში დაბრუნდა. საერთაშორისო ტურნირზე ქართველმა ჩოგბურთელმა სამ შეხვედრაზე მნიშვნელოვანი შედეგით გაიმარჯვა. საბავშვო ტურნირები მიმდინარეობდა გერმანიასა და ავსტრიაში. Mariam Dalakishvili საერთაშორისო ტურნირიდან 3 ოქროს თასი დაბრუნდა საქართველოში. მოიგე სამი ტურნირი, ორი ერთეულში, ხოლო ერთი წყვილთა თამაშში. მიხარი რომ ეს ყველაფერი ძალიან წარმატებულად დასრულდა და ამ ტურნირების მოგების შემდეგ საშუალება მომეცა რომ ვითამაშო მასტერში, სადაც ვითამაშებს 8 საუკეთესო მოთამაშე. ფინალში მოუგო ავსტრიის წარმომადგენელს, რომელიც ავსტრიაში არის 16 წლამდე პირველი ნომერი. მეორე ტურნირზე წააგო მეოთხეთ ფინალი, ხოლო იმარჯვა წყვილებში რუს მეწყვილესთან ერთად. ორი ტურნირი მოიგო ერთეულებში და ერთი ტურნირი მოიგო წყვილებში.